Upros strafat da komfortulat. Aghmosavlet sakartvelodan turketamde samtskhe javakhetis gavlit chasvla akhali gzadketsilis sashualebit sheizleba, romelits satavs teletshi igebs. Modivar, sasunkhetis sazgvarze, ninotsmindidan. Mere akhal kalakidan kartsakhamdi, sadats kinizasats vashem. Akhal kalakhis sazgvarze. Modivar akhedashven. Qodidan. Gavlit. Gavlit. Manglis gavlit. Tsalkashi chavalt, es tmebi ulamazis tmebi, romosats unakot. Paravnistba, sagamostba, chamodivar, sagamostbaze gavdivar. Ki, gavdivar sagamostbaze. Mere akhedan modivar. Rogots sasunkhet sazgvarze 100% gzadasrulebulia da aseve modivar akhal kalakhshi, akhal kalakidan shemdgum turkets kartsakshi, turkets sazgvarze. Ese ki sustat 2 saati da 10 tutia sakmarisi ro akhal khalakidan am sashvelobo gokneba ai sadats vinqopebi dakedan chavidet protsa sustat 8 saatis gamobashi khdeboda es qolapeli am mashutit mzgolebi samtskhe javakhetchi moxtebian 200 kilometriani reabilitirebuli gza dges sakartvelos prezidentma gaxsna mikhail sakashvili telechi proyektis gaxsnaze meugles'tan ertat mevida avtomobils prezidenti tavad martavda es ipo pirveli proyekti romelits chven gavaketet 1000 reulis gamojevis fondtan ertat amerikelebtan es ipo chemi Tona piradi, pirueli rats moma pikta tavshi da me pikro varshemstaro mashino 2004 წლის gazapulze iqo rom chven gjedeba gza romeli cheertebs Tbilisa da akhalkhalaks Tbilisa da Turketis sazgvars amas khonda zalyan didi ekonomikul mnishloba mara amas aqs gadauchjarbebeli istoriuli politikul mnishloba sakartvelos strategiul politikul mnishloba da ეს არის მართლაც ისტორიული დღე და ისტორიული გზა. იცით ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა ამ მიმართულებით არასდროს არ ყოფილა. და ამიტომ ეს რეგიონი არის შედარებით ნაკლებად ცნობილი დანარჩენ საქართველოსთვის. მაგრამ ეს რეგიონი არის უმნიშვნელოვანესი რეგიონი ჩვენი და უნდა თქვა რომ მთელი ამ წლების განმავლობაში განსაკუთრებით საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ პრაქტიკულად ის იყო მოწყვეტილი საქართველოს დანჩე საქართველოსთან და უნდა ვთქვათ რომ საქართველოს თავრობებმა მანამდე ბევრი გააკეთეს იმისაც რომ ეს რეგიონი ყოფილიყო ასევე გაუცხოებული და იგნორირებული. ყველაფერი შეტრიალდა 2004 წლის შემდეგ და ახლა ეს საერთოდ სხვა მიმართულებით და ძალიან ჩქარა და კარგად წავა ყველაფერი, თუმცა დღესაც ვიმეორებ სიტუაცია ეგ არის ძალიან გამოჯობესებული, ინტეგრაცია მიმდინარეობს ძალიან ძალი ჩქარი ტემპით. Da mati economicul care uitare mimdinareobs zalien chkari tempit. Shemoletik dis reabilitatsia 2 tslis mandilze mimdinareobda Tbilisidan akhalkhalakshi chasulas zveli gauremontebeli gzit 8 saatis chirdeboda. Akhali gzit ki ezdro 2 saat nakhevramde shemtsirda. Samtskhe javakhetis shemoletik gza saertashorizo standartebit moeqo da misi sheketebistvis 209 millioni dollari daikharja. Memida Amerikis tavrobas utkhra tedi chveni khalkis sakhelit. გუცბელი მადლობა. ამერიკელებმა უფრო დიდ ხანს მოანდომეს ჩვენთან ერთად ამ გზას ვიდრე ჩაოლებრ ჩვენ ავაშერეთ, მაგრამ ძალიან გულდასმით აშენდა. ყოველი მეტრი შემოწევა ხდებოდა, ხარისხი შეოწევა, საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის შემოწევა, რამაზე არ მათქმევებს ყვილს. ეს არის საუკეთესო გზა ხარისხით, რომელიც აქამდე აღშენებულა საქართველოს. და ეს არის სტანდარტი, რა უნდა იყოს ამის შემდეგ ყველა გზაში. ყველა გზა საქართველოში. ჩვენმა შენებლებაც ისწავლეს. ამიტომ ეს არის ხოლმე ორი რეგიონის დაკავშირება და ცენტრის და რეგიონის და საზღვის დაკავშირება. ეს იყო ასევე დიდი სამშენებლო სკოლა ჩვენი მშენებლებისთვის. ამისათვის მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველას. Thank you so much for what you've done. And I really appreciate it. ახალი გზის გახსნას დღეს ამერიკის ელჩი და სხვა ოფიციალური პირები ესწრებოდნენ. სარეაბილიტაციო სამუშაოები ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მიერ დაფინანსდა. გზის პარალელურად აშენდა 15 ხიდი და მოწესრიგდა სადრენაჟო სისტემები. დღეს შესანიშნავი დღეა საქართველოსთვის. ამ გზის გახსნით ახალი ეტაპი იწყება სამცხე ჯავახეთისთვის და ქვემო ქართლისთვის, ვინაიდან გზა ნახევარი მანძილით მცირდება. რეგიონების მოსახლეობას დღეიდან საშუალება ექნება საკუთარი პროდუქტი უფრო კომფორტულად ჩამოიტანოს. ფილიში და ხელი შეეწყობათ ამ რეგიონებს სხვა დანარჩენ საქართველოსთან ინტეგრაციაში. ასევე იქნება შესაძლებლობა, რომ თურქეთიდან მომავალმა ავტომობილებმა ისარგებლონ ამავე გზით. ეს იყო მნიშვნელოვანი თანამშრომლობა საქართველოსა და ამერიკას შორის. ამ პროექტის დასრულება ხელშეუწყობს რეგიონის დაკავშირებას ცენტრთან, რაც ასევე ხელშეუწყობს სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტების განვითარებას, ასევე გაიზრდება ამ რეგიონის ტურისტული პოტენციალი.
ახალი პროექტის მიხედვით ქვემოქართლისა და სამცხე ჯავახეთის რეგიონებში საგზაო სატრანსპორტო ქსელი უნდა შეიქმნას, რაც რეგიონში ტურიზმს ვაჭრობასა და ბიზნესს განავითარებს. 200 კილომეტრიანი სამაქალო გზის გასწვრივ 200,000 ხედა ერგო. შემოვლითი გზის მშენებლობაზე სულ 3,000 ადამიანი იყო დასახლებული. დაგებული გზის საექსპლუატაციო ვადა 20 წელია. ყოველთვის ასეთი მნიშვნელოვანი გაჭრა გაგუწია, მარტო იმიტომ კი არა, რომ 23 კილომეტრი არა, მეტი იმიტომ, რომ ეს გზა ორ საზღვარს აკავშირებს საქართველოსას, ორ საზღვრამდე მიყავართ, ეს არის სასომხეთი და თურქეთი. ასევე მინდა გითხრათ, რომ რეალურია ეს, რომ 800 მაგრამ რომელიც ჭირდებოდა ახალ ქალაქში ჩასასვლელად დღეს 2:10 წუთით საკმარისია და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ეს არის, რომ უამრავი ლამაზი ადგილი, რომელიც ჩვენთვის პირადად ჩვენც უცნობი იყო, დღეს უამრავი თბილისელესთვის უამრავი საქართველოს მოქალაქეს იქნება ვისაც უდომი. ეს არის გზა, რომელიც მხოლოდ კომფორტულად გადაადგილების საშუალებაა ჩვენი მოსახლეობისთვის, თუმცა ძალიან კომფორტულია. ამ გზას უკვე ძალკის მოსახლეობა უწოდა სასიცოცხლო გზა, სიცოცხლის გზა. მართლაც ისე თქვენ, რომ რამოდენიმე წელს პრაქტიკულად გაუვალი იყო აქაურობა და 8 საათი უნდებოდა მოსახლეობა აქედან ახალ ქალაქში რო ჩასულიყო და პრაქტიკულად ჩვენი რაიონები, ქვემო ქართლის რაიონები იყო ჩიხი. დღეს მათ შეუძლიათ ძალიან მარტივად დაუკავშირდნენ როგორც საქართველოს დედაქალაქს, ასევე ყველა იმ საზღვარს, რომელთანაც აქტიური ეკონომიკური ურთიერთობა აქვს. ახალი გზის გახსნის შემდეგ პრეზიდენტმა ღვედების შესახებ ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზე ისაუბრა და დაბრუნ მინებზე წესების გამკაცრების მიზეზებიც ახსნა. აკეთდაკვირით ეს დაწიეთ. არის დედაჩემის მანქანა და შუშები არასდროს არ ყოფილა დაბურული. თუმცა ეს კანონი შემოვიდა შუშების დაბურვის მართალი გითხრათ თავიდან ისე მომხდა, ხოში ვერ გავიგე რა აუცილებლობა იყო ახლა მაინდამაინც ამ შუშების დაბურვის შემცირების, რა რატომ იყო ახლა პარლამენტში. თუმცა კარგად რომ დაფიქრეთ, ამაზე ვიფიქრე მეორე. და უამერე ვანოსტეთ დაუჯექი და სტანდარტები შეომცირდეთ ისე რომ პრაქტიკულად არ ისე შეიქმნას პრობლემა, რომ დაფიქრეთ. ხოლოდ ძალიან ჩამორჩენილ ქვეყნებში ახალს დაბურულ შუშები ძალიან ჩამორჩენილ საზოგადოებებში. არსად ნორმალურ განვითარებულ საზოგადოებაში არავინ არ დადის ჩაბნელებული რაღაცა ჩამუქებული შუშები, ეს უბრალოდ არ არის არც მოდაშია და არც არაფერი კარგი რამის ნიშანი ნამდვილად არ არის. თუმცა კიდე ხოლმე რომ ნუ მე ალბათ თავის ძოზე ვიკამათებდი როგორ მიმედიონებია თვალყური ამ წარმოთელ პროცესის მიმართ. ახალქალაქის კერ მიხელ სააკაშვილი მეუღლესთან და ამერიკის ელჩთან ერთად გაემგზავრა. აგერ შეკრული ყვედებით წავედით წინ ახალქალაქის კერ, იმიტომ რომ მართლა მითხა თვითონ გამოცადო იმდენი მსმენი ამ გზაზე და იმედია მართლა იმის ნახევარი მაინც მართალია, რასაც მე მიყვარდა. აზერბაიჯანის ეს მომენტია.